დღეს გადავიღებ box opening-ს. ჩენძასთან ერთად. მოდი დავიწყოთ. არაფერი. ახლა მე გავხსნი. ამის მე გავხსნი. გერა. დავაგდე. გაჯეტი ტარასი. ახლა შენი დროა. არა ვერ დავაგდე. ოპა, ვერ დავაგდი. მოდი. მოდი. ანდრია. აი. მეც 4 ვერაფერი. კიდე ის ხსნი მე. კაი მოიცა. ლოუ დავაგდო. 4. ოპა, გაჯეტი. გაჯეტი დერილის. მოდი ახლა მე გავხსნი. 5, მეგობრებო, მე ბრავლერია. არა, არა, უბრალოდ. ახლა შენი დროა. ასე იგი. არა, უბრალოდ. ფუ, big box-ნით. კაი არა უშოს. ა, ციმციმა მეგობრებო. Star Power BBC. ა, მეგობრებო. 4. ა, ციმციმა გაჯეტი დერილის. მეგობრებო, იმედია დღეს ამ ლეგენდარ ბრა დღეს იმედია ამბერს დავაგდებთ. ხო, არ დაგაუჭირდა თქვენ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. იმიტომ ჩვენ ბევრ ოპენინგს გადავიღებთ. ოპენინგს გადავიღებთ. მოდი ახლა ამის მე მიგახსნი. მოდი. 4. მაინც არ დააგდო. აუ big box. აა ცი მე მეგობრებო Star Power Tarasi. რა არის mega box-ე უფრო? რამდენი შანსი მოიცა? რამდენი შანსი გაქვს იმის? მოდი ვნახოთ. გურნახოთ? ხო. Star Power-ი 1%, Legendary Brawler-ი 1123%. შეიძლება დააგდეს. შეიძლება. ხო, მეგობრებო, მე შემოგთავაზებ. ო, Star Power დააგდო. მინეკროც შემოგთავაზებ. ხო, მე და ჩემი ძმა. ერთად. არა, ჯერ არ ვიცით როგორ უნდა. ხო. ვინც იცით დაწერეთ კომენტარებში ტელეფონის მინეკროტია და ვერ შვებით რა. ერთად ვერ ვართ. ხო. Эй, ади шумае. Эй, ади шумае. Магазиანი ნერულოცმა ძმებო ლეგენდარ ბრაულერებს დამჩა უკვე ერთი ლეგენდარ ბრაულერ დამჩა ჰამბერი და Star Power-ები. და ჯემები შევაგროვე და ვიყიდე კიდევაც. ხო ვიყიდე. ანდრო. ანი მენა ფულებიც ვიყიდე. შილარ დავხარჯი ამაში და რა ჭინა მომკლეს. რატო აღარა ციმციმებს? აღარა ციმციმებს რაღაც. კაი მეგობრებო, ჩვენი box opening-ი იწურება. მე ცოტა ხანი low TV თამაშობთ. კაი მოდი big box-ები ახ. ბოქსი მოდი. აგი მოდი. ბოქსი. თუ არ დაგწოს და ჩვენი. დაშვიდი. არა, ციმციმე ძმა, რატო? რატო არა ციმციმე? ქ
კაი ძმა, კაი ფოქსოფენიგი დამთავრდა. აი მეგობრებო,ლავი მას. Star Power-ები და ისინი მაქვს. ახლა უცხო დავაგრძელებ. Вообще გომაქსო ლოს. დავიწყო თამაში. გავმაქსი მეგობრებო ლოუ. მოდი ლოუ სკინი ვნახოთ. აი, მოდი ის დავიწყოთ. Душо дауни. ჩემ მეგობრებო, ახლა მეგობრებო, ახლა ჩემი ძმა იმას თამაშობს, რა ქვია? მინეკროც. ვილიჯერებთან გასაყვან იმას ვაკეთებ ხიდ შემდის ახლიდან. Ну ахч. ნახე მეგობრებო, რამდენი ადამიანი მიყურებს. პოპულარული გახდი და კროუ წავს მეგობრებო, კროუც დავაგდი. მოდი მოდი spike. მოდი spike. ნაყინებს ვიშვი spike. spike ნაყინებს ვიშვი. spike ნაყინე ამბერი აგერ მეგობრებო. მეგობრებო აგერ ამბერია. მე მარა ამბერი მაინც ვეჯობია ლოის. ნა მაინც მომკლა. კაი მეგობრებო, გავავრცელოთ ახლა ჩვენ ბუქს ოფენინგი. აი და არტა გდო ერთსაც მე გავხსნი. მოდი მე უნდა გავხსნა. 4 5 გაჯეტი ლოუსი. მეგობრებო, მაინც არა, 5 5 star power-ი ლოუსი. კარგი, ახლა მე გავხსნა. არდა ციმციმა. 4 თუ მოა დაბალი უნდა მომიდეს. ახლა შეიძლება არ ქნას. ხო, 4. ხო, ახლა მე. ახლა შეიძლება ქნას. არა. არა, სამია მომიდა. 4, 13 არა. გიზოს. ونی ونی کوشی باغا اخه მე გავხსნი მი ბაზაია ზბაგიო დადას ჩარანო ნუშები არ შვება ხო დაშნა დაშნა ციმციმა star power-ი ლოუსი ცამბური star power-ები აიში ვა ახლა მე გავხსნი მოდი მომე მინა სტრაფი რეჟიმ 5 დავაგდეთ მეგობრებო არა ციმციმა მაინც ო, კაი, მაცადი. მინალიუბი, მინალიგალიუბი. მე ერთ ვიქსბოქს გავხსნი და ერთ მეგაბოქს. იმენა. კაი, ახლა მაცადი. მე ხატატო ხსნის. მაინც ვერ დააგდო, ახლა ჩემი დრო. ხო, კაი, გაჩე. კაი, ხელი არ შეგიშალო, ძმა. ვაიმე! ოთა მასი. ორას ჩალიჩობ. შენ კიდე გაყიდე. აი მეგობრებო, ორას თხოვთ თავს. როგორ გიკადრება კაცო. შედი იქ თვარა გაგიხევ როჟას გაგაბურიღებ. გამაქსე ბალი. შემოდი. მარა რა გამაქსო ბალის და იმას. შემოდი. აი მეგობრებო, კროუც. ხო. არ ვიცი. კაი მეგობრებო, დაგიბრუნდებით. აი დაგიბრუნდით მეგობრებო. კროუტი. Я люблю тебя, ла-ла, люблю тебя. Люблю тебя, не забугой, жду меня забу. Казная бахана, бдохич нос. Когда ты пытаешь шилодой, а мену пшилой, а не попизой. А я на иду могу вот. Кали. Кай мы гобри бот. Таги брундеват. Кай мы гобри бот. Гобри бот абрундит. Аге рамберия, мара уцеб мовклавт. მარა უცებ დაუბრიდავთ როგორ გიკადრებათ. არა, ამ ბერიჩნის არ მოუკლავთ.
მე სამაინერო ჩავალ მინეკრაუჩი მე რო გადავიღებ. კაი, სორჯი, არ გაბრაზდი. არ გაბრაზდე. ქროუ. არ მოგდი ქროუ. მოგალით ქროუ დედა ვატირი ქროუსი მე. მარბეს ქროუ მყავს. მის ქროუ მყავს და აზრი. მის ქროუ მყავს. არა მომკლა. მინაზასთა ლუპი, მინაზკა.